საღამო მშვიდობისა მეგობრებო და მოვიდა პარასკევი. რა ხდება პარასკევს ხოლმე ჩვენთან საქართველოს ეროვნულ ლოტარეაში? დიახ, ორმაგი ლოტოს საღამო გვაქვს მეგობრებო. ჩვენ ახლა დავიწყებთ საქართველოს ეროვნულ ლოტარეის YouTube არხზე ლოტო 5.35 ოქროს ბურთის მორიგ 2897 ტირაჟ 299,000 ლარზე მეტი რომ არის, თან ნახეთ როგორ რიცხვია 299,911 ლარი არის ჯეკპოტი და 6,000 ლარზე მეტი არის მეორე კატეგორია, ხოლო ერთ საათში რუსთავი 2-ზე 642-ის მორიგი ტირაჟი, ეი 865,000 ლარზე მეტი ჯეკპოტით. ურა მაგარი საღამო გელოდებათ, იმედია ბევრ თქვენთაგანს გაუხარდება. დავიწყეთ 3 2 1, აბა ჰე. და ვნახოთ აბა მეგობრებო, რამდენ თქვენთაგანს გაუმართლებს დღეს და როგორ გადანაწილდება ამბები ჩვენთან. აი ახლა რომ ბურთები ჩამოგორდება, მოგვენატრა ძალიან ოქროს ბურთი. შეიძლება თქვას, რომ ხო მოვდივარო პერიოდულადო და პერიოდულად კი არა, ყოველთვის უნდა მოდიოდე. ჩვენ მზად ვართ გიმასპინძლოთ ყოველთვის ღიმილით და სიყვარულით და მოგების სურვილით. 2847 ტირაჟი გაიხსნა მეგობრებო და ანგარიში გახსნა 14-მა. პირველი ბურთი გვაქვს 14. მეორე ბურთიც ჩამოგორდა და აბა ვნახოთ ცხრიანი, კი ბატონო, ცხრიანი არის მეორე ბურთი, ორი ბურთი გვაქვს. ორის შემდეგ მოდის სამი. ო! დიახ, ოქროს ბურთო, დიახ, აი ასე გვხვდებით, როდესაც ჩამოგორდები ხოლმე. ოქროს ბურთი ჩამოგორდა, მივესალმოთ ოქროს ბურთს, მოგესალმებით პატივცემულო, ჩვენი მაყურებლის სახელითაც. გაგვახარე რომ ჩამოხვედი და ჩამოგვიგორდი. შემდეგი ბურთი მეგობრებო, ეს უკვე იმის მანიშნებელია, რომ კი, იცით, კარგად რისი მანიშნებელიც არის. 18 შემდეგი ბურთი 18 არის მეგობრებო დიახ, თუ ახლა საბოლოო კომბინაციის დასრულების შემდეგ ხუთივე ბურთი რომელიმე თქვენთაგანის ბილეთში აღმოჩნდა, 299,911 ლარი გათამაშდება. და 23 საკმაოდ ცხელი ბურთებია, მინდა გითხრათ, ბოლო ორი განსაკუთრებით ხშირად მოგორდებიან ხოლმე და ხშირად არის თქვენთან ბილეთებში და დღევანდელი გათამაშების ბოლო ბურთი არის 14-მა დაიწყო, 13-მა დაამთავრა 2847 ტირაჟი. იუჰუ! ძალიან მაგარი საბოლოო კომბინაცია და მეც ოქროს ბურთი ვარ გამოვეწყე, რაღაცა მიგრძნო ეტყობა გულმა და ჩამოგვიგორდა. მოკლედ გადავიმეოროთ და შემდეგ შედეგები წავიდა. 14, 9, 18, 23, 13 და ოქროს ბურთი. ხო, დაველოდოთ შედეგებს მეგობრებო, ეს ხო ძალიან დრამატული პაუზა იყო, გამეწელა. ლოტო წერტილი ჯის დრო მოვიდა. ლოტო წერტილი ჯი მეგობრებო, სწრაფად შედით, თუ ხართ უკვე დარეგისტრირებული, რაღა თქმა უნდა, ბევრი თქვენთაგანი დარეგისტრირებულია, 642-ის ბილეთების შემოხაზით უცებ ონლაინ შეავსეთ, იმიტომ რომ ერთ საათში რუსთავი ორზე 865,000 ლარზე მეტი არის გასათამაშებელი ჯეკპოტი. ჩვენთან 299,000 ლარზე მეტი არის და ვნახოთ აბა ოქროს ბურთი ჩამოგორდა. ვნახოთ აბა შედეგები 14, 9, 18, 23, 13 და ოქროს ბურთი. ვახ. არ არის კარგი შედეგები რა, რა არ მოგეწონათ მეგობრებო, რომელი ბურთები არ მოგეწონათ? 805 გამარჯვებული და მხოლოდ მეხუთე და მეოთხე კატეგორია, ესე იგი მესამე კატეგორიაში დღეს არ ყავს გამარჯვებული, არ გეწყინოს ოქროს ბურთო, შენი ბრალი არ არის გელოდებით ყოველთვის, იცი რომ გვიხარია შენი ჩამოგორება. ასეთი ამბავი იყო დღევანდელ საღამოს, კიდევ ერთხელ რუსთავი ორზე ერთ საათში 642-ის მორიგი ტირაჟი გელოდებათ. მე იქით კვირას დაგიბრუნდებით, ყველას მოგება.